გამარჯობა თეონა. დიდი მადლობა რომ მოხედი ჩემთან გადაცემაში სტუმრად. ნიჭერში გამოხედი. მახსოვს. მახსოვს მამაში ჟიურიში ვიყავი, მახსოვს ეს პერიოდი დაემთხვა რა. ხო და ნუ ისეთ ძალიან სტამბეჭდავი გამოსვლა ჰქონდა. და როგორც თქვი, ამერიკიდან ხარ ჩამოსული? დიახ. ამერიკიდანო ჩამოსული. ამერიკაში ცხოვრობ? კი, აქ დავიბადე, მაგრამ 4 წლიდან ამერიკაში ვარ. 4 წელი ამდე წელს ხარ სულ? 23-ის. 23-ის? 19 წელი ამერიკაში ხარ? დიახ. ო, რასა, სადა რომელი მაშინ? ნიუ-იორკში. ნიუ-იორკში ხარ? არა, მე მახსოვდა რომ აი კოროშინაძეები და ნებიერეძეები ქვემო ტეხასიდან იყვნენ და ეს პირსინგი გაქვს ხო ეს აქ იმაზე? აქ. დიახ. კი, პირსინგი. დიდი ხანია ეს პირსინგი გაქვს? 16 წლიდან. 16 წლიდან პირსინგი აქვს ხო? არა, იმიტომ რომ ჩემ მეზობელს აქვს ზუსტად მესე. ხო, უბრალოდ მაგას ყურზე უნდა და აცილეს და მაგას. კარგი სიმღერა იმღერა ეს ემი ვაინჰაუსი, კარგი ეს. ესეთი სტილიც ეგეთი გაქვს, რაღაც მორგებული, სპეციალურად თუ თუ ისეთ სხვანაირი ხარ ცხოვრებაში? ძალიან სხვანაირი არა, მაგრამ ხო, რაღაცები არის. რაღაცები გაქვს, ანუ მულშემატკივარი ხარ მაგ ქალბატონის. როგორც მომღერალი კი? ხო, მაგრამ კარგი სიმღერა იყო, მაგრამ მე უფრო უკეთესი მემეტებოდა შენთვის. ახლა რა, ის რო გემღერავე წერს მორია თუ ეს წერს მორია? არის სულიარი. არის სულიარი. მე ისე გადაგეკეთებინა ქართულად არ გადააკეთეს ეგ, თუ რა. რა პრობლემაა? მარტივია. I want can end high and I need. რა პრობლემაა? რა ხო კინაში ისე უნდა იმღერო ალბათ, ხო? ხო. ცოტა უნდა გაართულო რა. კაი, იმღერე გასა პირველ ტურში იმღერე გასაგებია, მაგრამ მეორე ტურში უნდა გაავრცელო, აი რაღაც ან ლურსმანი გადაგუნო თან იმღერო, ან აგური ლურსმანი გადაგუნო. ჯობია, ხო, ესე მომეთქი. კაი. რამინდა იცი, ძალიან კარგი ადამიანი ხარ, მე წარმატებები მიგისურვო და მინდა რომ ჩვენს გადაცემაში სიმღერა შეგვისრულო. შეგისრულე. ოღონდ ისე ვისეთი ემოცია სტუმრობა. ეს ტები ყველანაირად. ყველანაირად. მიკროფონით ხო გინდა ისე ხوار იმღერო? მიკროფონი. ხმა ისეთი გაქვს რომ მიკროფონი არ გინდა, მაგრამ მაინც თქონდეს შენ რა დაგწიფეს და რა თქვი. კარგი, მიხარია.
მადლობა, ჩვენ დასტურდით იყო თეონა კოროსინელი. წარმატებები გიჩვენოთ. მადლობა.